წარმატებისკენ მიმავალ გზაზე დაბრკოლებები შეხვდათ? უკან არ დაიხიოთ. შეიძინეთ ცოდნა, მიიღეთ საინტერესო რეკომენდაციები ცნობილი ტრენერებისგან. ისინი გასწავლიან, როგორ გახდეთ წარმატებული. FM Coach-ი მარტა ქარუმიძესთან ერთად გადაცემას წარმოგიდგენთ Fortuna Academia და საქართველოს Media Fund-ი. რა გამოწვევის წინაშე დგას დღეს ქართული ბიზნესი და საგანმანათლებლო სისტემა და ეს გამოწვევები არის ორივესთვის ფაქტობრივად ერთი და იგივე. ორივე მხარე წუწუნებს. ერთი ამბობს, რომ მისი კურსდამთავრებულები ვერ საქმდებიან, იმიტომ რომ არ არის სამუშაო ადგილები, მეორე ამბობს, რომ ის ვერ იღებს კომპეტენტურ კადრებს. ეს პრობლემა სწორედ იქიდან გამომდინარეობს, რომ კავშირი საგანმანათლებლო ინსტიტუციებსა და ბიზნეს შორის ფაქტობრივად არ არსებობს. და ეს კავშირი იწყება მხოლოდ მაშინ, როდესაც კურსდამთავრებული დატოვებს, თქვათ, უნივერსიტეტის ფარგლებს. ჩვენი ამოცანა რა არის და რაზე გვინდა, რომ გავამახვილოთ ყურადღება, რომ ეს ორი ინსტიტუცია, ბიზნესი და აკადემიური წრეები და საგანმანათლებლო ცენტრები ერთიმეორეს დავაკავშიროთ. ამის გარეშე ჩვენ ყოველთვის ვიქნებით ეგრეთ წოდებული სტრუქტურული უმუშევრობის წინაშე. ანუ ერთის მხრივ არის უამრავი სამუშაო ადგილი, მეორეს მხრივ არის დაუსაქმებელი კადრები. ეს არის სამწუხაროდ ასეთი პარადოქსული სიტუაციის წინაშე ვარ დღეს და მაგალითად რას ვერ პასუხობს დღევანდელი საგანმანათლებლო სისტემა იმას, რაც თქვა სოფლიოში არის პოპულარული ტრენდული მოთხოვნადი პროფესიები, რომელიც დღეს თუ არა ხვალ უკვე საქართველოშიც იქნება ასევე ტრენდული. რა ხდება, რა პრობლემის წინაშე დგას უნივერსიტეტები, რომ მიდის თუ არა უკვე პირველ კურსელი ჩამორჩენილია იმ ტრენდებს, რომელიც არსებობს ბიზნესში. ანუ 4 წელი ფაქტობრივად ამზადებენ კადრს, რომელიც უკვე თავისი კომპეტენციებით, ცოდნით, უნარებით, მოტივაციით, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ჩამორჩენილია ბიზნესის მოთხოვნას. რა უნდა გავაკეთოთ მაშინ ისმის კითხვა, როგორ უნდა მოახერხოთ? კავშირი უნდა გაძლიერდეს. ერთი. და ამით ძალიან ბევრი მექანიზმი არსებობს. სწავლის ფორმები უნდა შეიცვალოს. სილაბუსები ყოველწლიურად უნდა გადაიხედოს, რაც აქვთ უმაღლეს სასწავლებლებს და არ უნდა დარჩეს, თქვათ, 10 წლის წინანდელი სილაბუსი და არ უნდა დაელოდონ ერთიდან ვიდრე მეორე ავტორიზაციის და აკრედიტაციის პერიოდი მოვა. გავითვალისწინოთ სოფლიოს ახალი ტენდენციები, რაც არის სწავლის ფორმაში და ბიზნესთან კავშირში, რომ ფაქტობრივი სწავლა და განათლების მიღება და უნარების შეძენა სტუდენტებისთვის მიმდინარეობს არა უნივერსიტეტის კედლებში, არამედ უნივერსიტეტის კედლებში და ბიზნეს ორგანიზაციებში ერთდროულად. ფაქტობრივად, თქვათ, შესაძლებელია 2 დღე არიან უნივერსიტეტში, 2 დღე ბიზნესში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამის ძალიან ბევრი გამოცდილება ჩემზე უკეთესად რასაკვირველია განათლების ექსპერტები ისაუბრებენ, მაგრამ მე ბიზნესის კუთხიდან მინდა დავანახო, სად ვცოდავთ ბიზნესმენები, სად არის პრობლემა, რატო წუწუნებენ ამდენს. პრობლემა იმაში არის, რომ ბიზნესი არ მუშაობს პირველი საკუთარ თავზე და მეორე პროფესიული სტანდარტების დამკვიდრებაზე, პროფესიული სტანდარტების გამოშვებაზე, პროფესიული სტანდარტების ცვლილებას. დღეს ჩვენთან სამწუხაროდ, საბედნიეროდ არ ვიცი, ფაქტობრივად პროფესიული სტანდარტი არ არსებობს. ანუ შეუძლებელია თქვას ერთიან სტანდარტში ილაპარაკოს ქვეყანა. წარმოიდგინეთ, PR სპეციალისტი, ხო, ჩემი სპეციალობა. ერთი ორგანიზაციისთვის სხვა რამეს ნიშნავს, მეორესთვის სხვა რამეს და ჩვენ ხშირად ვინახავს სოციალურ ქსელში, რომ ერთი ამბავი ატეხილა, აჟიოტაჟი ატეხილა იმასთან დაკავშირებით, რა არის გამოქვეყნებული HR.com-ზე თუ Jobs.com-ზე, თქვათ, PR-ის სპეციალისტის მოთხოვნებში. და ეს იმის გამო კი არ ხდება, რომ
ვთქვათ, იმ ერთ-ერთმა კომპანიამ შეცოდა და ასეთი კრიტერიუმები. ეს იმის გამო ხდება, რომ კრიტერიუმები არ არის და სტანდარტები არ არის ჩამოყალიბებული. შემდეგი ნაბიჯი რა უნდა გავაკეთოთ? ყველა ინდუსტრიამ უნდა იზრუნოს საკუთარი სტანდარტების შექმნას. და ეს სტანდარტები, ოღონდ თვითონ კი არ უნდა შექმნას, უნდა შექმნას საგანმანათლებლო ინსტიტუციასთან ერთად. უნდა შეიკრიბოს დაინტერესებული მხარეები და ერთობლივად ჩამოაყალიბონ ეს სტანდარტები. ამის შემდეგ შესაძლებელია, რომ ვილაპარაკოთ ბიზნესის და განათლების კერების დაახლოებაზე და მე დარწმუნებული ვარ, როდესაც პირველი არსებობს ასეთი სტანდარტები, იქნება კომპეტენციის ზრული დონეები, კომპეტენციის მოდელი, რომელიც განსაზღვრავს კონკრეტული კომპეტენციების ნაკრებს, რომელიც გამომდინარეობს, რა თქმა უნდა, ორგანიზაციის სტრატეგიული მიზნებიდან. ეს შეუწყობს ხელს, რომ სტრუქტურული უმუშევრობა აღარ იყოს საქართველოში. დღეს სამწუხაროდ, აი თუნდაც საქსტატის მონაცემებიდან გამომდინარე, დღეს ჩვენთან უმუშევრობა 14%-ია. მაშინ, როდესაც მოგეხსენებათ, რომ 2018 წელი იყო ერთ-ერთი რეკორდული წელი მსოფლიოში დასაქმებისთვის და უმუშევრობის პროცენტი 5.2%-ამდე დაეცა. ეს არის ბოლო 40 წლის განმავლობაში რეკორდული მინიმუმი უმუშევრობის დონეზე. ჩვენთან კი უმუშევრობა სამწუხაროდ გაზრდილია. და სწორედ იქიდან გამომდინარე, რომ ბევრი ადამიანი ვერ საქმდება, რადგან არ იცის კონკრეტულად რა უნარების, რა ცოდნების, რა მოტივაციის ადამიანები ჭირდებათ ბიზნესს. მეორე მხრივ კიდე გავიმეორებ, ბიზნესი ვერ პოულობს. აი გავიდეთ და 100-დან 99 ბიზნესი გვეტყვის, რომ ის ვერ პოულობს კადრებს. და ეს მართალია. როცა თქვენი ცოდნა და გამოცდილება ემთხვევა, წარმატების მიღწევის მეტი შანსია. მოусმინეთ ცნობილ ტრენერებს. გაიზიარეთ წარმატებული ადამიანების გამოცდილება. გადაცემაში FM Coach.